მე გასწავლი როგორ გახსნა ტელევიზია სულ რაღაც 10 დღეში. მე ვარ მაია ქადეიშვილი, კომუნიკაციების კომისიის ავტორიზაციის და ლიცენზირების ჯგუფის უფროსი. თუ გინდა და გეგმავ გქონდეს საკუთარი ტელევიზია, ამ პროცესში სწორედ მე და ჩემი გუნდი დაგეხმარებით. მაუწყებლობის დასაწყებად რამდენიმე მარტივი ეტაპის გავლა მოგიწევს. პირველი, უნდა შეხვიდე კომუნიკაციების კომისიის ვებგვერდზე რეგულირებისა და შემდეგ მედია მომსახურებების განყოფილებაში. მაუწყებლობაში მონიშნე მაუწყებლობის სფეროში ავტორიზაცია და აირჩიე განცხადების ფორმა. მეორე, მაუწყებლობის სფეროში ავტორიზაციის განცხადების ფორმისთვის აირჩიე შენთვის სასურველი დანართი. დანართი 1 ივსება ფიზიკური პირის ინფო-წარმის მიერ. დანართი 2 იურიდიული პირის მიერ. საჭირო დოკუმენტაციის ფორმები მითითებულია შესაბამისი ლინკებით, რაც კიდევ უფრო გაგიმარტივებს ინფორმაციის შევსებას. მესამე, მოთხოვნილი დოკუმენტაცია წარმოადგინე შენთვის სასურველი გზით ელექტრონულ ფოსტაზე ან ფიზიკურად კომუნიკაციების კომისიაში. განაცხადის შემოტანის შემდეგ დოკუმენტაცია შევისწავლით. დოკუმენტაციის სრულყოფილად წარმოდგენის შემთხვევაში მაქსიმუმ 10 დღეში კომუნიკაციების კომისია ავტორიზაციას მოგანიჭებს და კანონის შესაბამისად მაუწყებლობის დაწყებას შეძლებ. ესაა სრული და გამარტივებული გზა, რომლის გავლაც საკმარისია იმისათვის, რომ გახსნას საკუთარი ტელევიზია. ავტორიზაციის მიღებით შენ შეუერთდები იმ მასზე მეტ ტელევიზიას, რომლებიც მაუწყებლობენ საქართველოში. მაუწყებლობის დასაწყებად ასეთი მარტივი გზა მხოლოდ ლიბერალური მედია პოლიტიკის შედეგია.